მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. დღეს მოვედი თქვენთვის ძალიან საყვარელი გაშლით, თქვენ დავაკვირდი და მივხვდი, რომ ძალიან მოგწონთ ესეთი პატარა სწრაფი გაშლები, ამიტომ დღეს მოვედი ასეთი მოკლე ვიდეოთი საჯარო გაშლით, თუ როგორი მამაკაცი, როგორი ტიპის პარტნიორი შემოდის თქვენს ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში. პერიოდი თავად აიღეთ. ერთი თვიდან მაქსიმუმ 6 თვემდე პერიოდის ჩაფიქრება შეგიძლიათ. თქვენ გულს როგორც გაუხარდება, პერიოდი ისე აიღეთ. მაქსიმუმ 6 თვემდე როგორი ტიპის პარტნიორი შემოდის თქვენს ცხოვრებაში? მამაკაცი, რა თქმა უნდა, როგორი ტიპის პარტნიორი, მამაკაცი შემოდის თქვენს ცხოვრებაში? ვაიმე, ეს ნახეთ უბრალოდ როგორი ტიპის მამაკაცი გამოვაჩინოთ შემოდის თქვენს ცხოვრებაში. პირველ რიგში, რო დავიწყოთ გარჩევა, თქვენ ცხოვრებაში შემოდის ისეთი ტიპის მამაკაცი, რომელიც იქნება სრულიად ღია, სრულიად თავისუფალი, არანაირი მძიმე წარსული გავლენა მას არ ექნება ცხოვრებაში. ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში შემოვა დიდი სითბოთით და სიხარულით, შემოიტანს უდიდეს პოზიტივსა და როგორც ემოციურ, ისე მატერიალურ ცვლილებებს, შემოკარგებო. ეს ადამიანი, ეს მამაკაცი იქნება სრულიად მზად და სრული ემოციური მზაობა იქნება იმისათვის, რომ თქვენი ურთიერთობა არანაირი დამალული და დაფარული არ იყოს არავისთვის. პირდაპირი სურვილი ექნება, რომ მოგკიდოთ ხელი და გამოგაჩინოთ საერთო სანაცნობო წრეში. ასევე ეს ადამიანი არ არის ჩემოკარგებო საერთოდ უცნობი პიროვნება, რომელიც აი ესე გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება თქვენი სანაცნობო წრიდან იმყოფება, თქვენ მას ძალიან კარგად იცნობთ. უბრალოდ ეს ადამიანი რაღაც პერიოდის განმავლობაში გრძნობებში გამოტყდომისგან თქვენს მიმართ თავს იკავებდა, მაქსიმალურად ერიდებოდა, აკმირდებოდა სიტუაციას და ელოდებოდა სათანადო დროს, როდის გაემჟღავნებინა თქვენთვის რეალური გრძნობები, რომ თქვენთან ხედავს მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთ სტაბილურ კავშირს, რომ თქვენ მისთვის ხართ სრული მზე და სრული სიცხადე, ვის გვერდითაც წარმოუდგენია რომანტიკული ურთიერთობა, თანაცხოვრება, ერთობლივი საერთო საფუძველი. პირდაპირი გაგებით ამ ადამიანს თქვენთან მიზნები აქვს და ექნება ისეთი, რომ თქვენ გახდეთ მისი ოჯახის მთავარი დიასახლისი. ეს ადამიანი არ არის სრულიად უცხო, ამ ადამიანს დიდი ხანი აქვს თქვენს მიმართ გრძნობები და სწორედ უახლოეს პერიოდში ეს ადამიანი მოვა თქვენთან და გამოგიტყდებათ გრძნობებში და შემოგთავაზებთ ძალიან სერიოზული სახის ურთიერთობას, თუ მანამდე თქვენ შორის მხოლოდ აი ესეთი უბრალო ნაცნობობა იყო და არანაირი ფიქრი და შეგრძნება იმისი არ გქონდათ, რომ ამ ადამიანს შეიძლება რაიმე სახის გრძნობები ჰქონოდა თქვენს მიმართ, თქვენ ეს ძალიან გაგაოცებთ, ჩემოკარგებო, და დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, რომ ამ მამაკაცის გულწრფელი აღიარება თქვენში გამოიწვევს სრულ შოკს და მოულოდნელობას, რასაც მე თქვენ მთელი გულით და სულით გისურვებთ. გიგზავნით უდიდეს პოზიტივს, ჩემოკარგებო, და თუ მოგწონთ ჩემი საჯარო გაშლები, დამიკომენტარეთ. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი არხი და პირადი ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის იხილავთ ყველა ჩემს საკონტაქტოს აღწერაში გვერდის, გადადით და ნახეთ. და მე მზად ვარ თქვენს განკარგულებაში ვიყო ნებისმიერ მომენტში და ნებისმიერ საკითხზე გაგცეთ გურწფელი და ამავდროულად მაქსიმალურად სრული სიზუსტით მიღებული პასუხი. მადლობა რომ მისმენდით, კარგ დღეს გისურვებთ.